შუადღე მშვიდობისა დღე ჩემი რუბრიკის სტუმარი ყოველსათვის საყვარელი მოდელი და წელიწამყვანი მარიამ სანოგოა როგორ ხარ? კარგად ერეკლე შენ როგორ ხარ? მეც კარგად დიდი ხანი ცდილობდი შენ მოწვევას მაგრამ ვერ გამოგიჩინე. ხარია რომ მოახერხე მე ძალიან დიდი ხანი მიდოდა და მადლობა რომ დამპატიჟე. გააცემის ბოლოს ძალიან გავრცელდი რადგან ძალიან ბევრი საფრთხე როგორ წარმოდგენდი. პირველ კითხვაზე გადავა რამდენი წლის იყავი როდესაც ხალხმა გაგიცნო? იცი რა, ესე ის დროულად არ მოდის ის რაღაცის მოტოტობა. 14 წელს ვიყავ, როდესაც დავიწყე მოდელობა იმ პერიოდიდან, რაღაც დროთა განმავლობაში მემატებოდა ეს ცნობადობა, თუ შეიძლება იყო. ალბათ ესეთი პირველი, როცა ვიგრძენი რა უკვე რაღაცა ქუჩაში ხალხი ცნობდა, იყო 20 წლის ტელევიზიაში უკვე ესე რო დავიწყე მუშაობა იმ პერიოდიდან უფრო მეტად ცნობები. თულია თუ არა ასეთი პატარა ასაკი და ხალხის ყურადღების ცენტრში ყოფნა? ცირა ზოგადად მიჩვეული ვარ რომ ყოველთვის რაღაცა მეტ ყურადღებას იჩენდნენ ჩემ მართ აქედან გამომდინარე არა რეკორდული არა სიტყვის თუ შეცვალა რამე შენ ცხოვრებაში პოპულარობა იქიდან გამომდინარე რომ ბავშვები არიან ჩემ ფოლოვერები საკმაოდ დიდი რაოდენობით ჩემ სოციალურ ქსელში უფრო მეტად ვაკონტროლებ იმას რას ვამბობ და რას ვდებ ალბათ მარტო ეს არის განსხვავება. უფრო აკვირდები. ხო, არ მინდა რომ ვიღაცაზე რაღაც ცუდი გავლენა მქონდეს, რაიმე მხრივ ეს იქნება, რაღაცა შეფასების მხრივ, რაიმე ჩვევის მხრივ, ამას ვაკონტროლებ. ნუ არა, სამოდელო სფერო და სატელევიზიო სფერო რა იქნებოდა? ვინ იქნება? ორი ოცნება მქონდა. ერთი იყო ძალიან მინდოდა ბალერინობა, მაგრამ ზედმეტად მაღალი ვარ ყოველთვის და მეორე იყო არქეოლოგობა, რომელიც არ ვიცი რატომღაც ბოლო მომენტში გადავიფიქრეთ. დღემდე ორივე სფერო ძალიან მიყვარს, არა მგონია რომ ბალერინა გამოსულიყავი, მაგრამ აი არქეოლოგიაში უფრო მეტი შანსები მქონდა. რატომ არ გაყევი? არა, კაი ხარ იმ მაინც. ისეთ პროფესია არა დიდად დაფასებადი პროფესია არის არქეოლოგია და რატომღაც ყველა თვლიდა ჩემ გარშემო რომ ბევრი უფრო მეტ პოტენციალი მქონდა სხვა რაღაცებში. ჩვენ ჩავთვლიეთ. ბავშვის ხსენებაზე პირველი რა გახსენდება? ბავშვის ხსენებაზე ალბათ ბებია და ბაბუა, იმიტომ რომ უფრო მეტ დროს ბებიასთან და ბაბუასთან ვატარებდი და არაჩვეულებრივი ბავშვობა მქონდა. რის თამაში გიყვარდა ბავშვობაში? მიყვარდა ისეთი თამაშები, სადაც სირბილი იყო მთავარი და გადამწყვეტი, იმიტომ რომ კარგად დავრბოდი ძალიან. წეში ბურთი არა? წეში ბურთსაც ფანტასტიკური თამაშები სხვადასხვის. როგორი დედა ხარ ზუკასთვის? ძალიან რთულია ეს შენ თავში აფასო როგორც დედა, მაგრამ საკმაოდ ცეთი მხიარული და აქტიური. და რა თავარი ალბათ როგორც მას პირდება შენ ძიცი და იცი რა მითხარე მან ხო როგორი შობელია როგორი мамаა კარგი ვიცი ხედავ რა სიტყვი პატარა მარიამს ყოველთვის შენ აზრზე დარჩი ნაისტი ჯიუტი ვიყავი და ყარ და მგონი რომ სწორი იყო ყოველთვის თავისუფალ დროს როგორ ატარე რომ თავისუფალ დროს მოდი შევწერე კიდე. თავისუფალი დრო თუ გქონდა? სწორი არის. თავისუფალი დრო ძალიან იშვიათად მაქვს ხოლმე და ნუ ოჯახთან ერთად, ჩემ შვილთან ერთად, ძირითადად ჩემ ძაღლებთან ერთად, რომელიც ბევრი მყავს. ვცდილობ ასევე ვცდილობ რაღაც მეგობრებთან ერთად სადმე წავიდე. თქვი რაღაც აკეთებ, ვიდივარ, ვიდივარ ერთობი და ჰობი მაქვს, რომელიც ძალიან მიყვარს. 16-17 წლიდან დავიწყე ფილის ფოტოაპარატით გადაღება. პერიოდულად ისე მივიწყებდი, მაგრამ გავიხსენებდი და ეხლა ცუცხვით, რომ გადავიხსენე ფილის ფოტოაპარატით რაღაც ფოტოები. როგორ მოგეწონა ჩემთან ერთად ინტერვიუ? ძალიან მოულოდნელი და არაჩვეულებრივი ინტერვიუ. მოდი გადავედოთ ეხლა სათამაშოებს. გადავიდეთ. ბიბლუსმა და კიბომ გამოგზავნეს სათამაშოები. ბიბლუს ეხმარება ბავშვებს, რომ თავისი შექმნან და მოიფიქრონ სათამაშოები როგორ შექმნან. ერთ-ერთი არის მაგალითად ეს. ხო. როდესაც შეეხელებით უნდა შექმნა ქალაქებზე და გეიმი. აშკარად ისეთი სათამაშოა, кайხნით რომ დაასაქმებ ბავშვებს, რომ გაერთონ და ცოტა ხანი დაისვენოთ შობლებმა. დაიძინოთ. ამით ვაკეთებ სანაც რომ ღამე ადგანცემ თუ არა იჩახჩახოს. იჩახჩახოს და მერე ამას ესე ვკიდებთ, ხო, ალბათ მომკლავთ ცოტათ. კი, საბოლოოდ გამოდის სახლის დეკორაცია, რომელიც იქნება თქვენი შვილის ხელებით შექმნილი.
და გამოდის რომ ბოთლში არის გემი? ეგ გამოდის? ხო. ეს არის ბიჭების შესაძ გოგოებისშიაც. ის უფრო გოგოებისშიც არის, ვინდორ პრინცესულია ცოტა მამა. არა, უშვებს ამას ორივეთი გაერთობიან. სხვათა შორის მე სულ ესეთი რაღაცები თამაშობდი და ჩემი საყვარელი სათამაშო იყო თოფები. ზუკას ესე რას თამაშობ? ზუკას ძირითადად უყვარს უფრო ესეთი ძალისმიერი სპორტული თამაშები, როგორც არის ბოქსი, კიდაობა და ასე შემდეგ, მაგრამ მე ვცდილობ ძალიან რომ აი ესეთი რაღაცა გაფერადება, ხატვა, რომელიც ჩემთვისაც აგვილია, საზიანო ყოველ შემთხვევაში. ეს არის მანქანა, სპორტული სპორტკარი, იგივე სპორტული მანქანა. აა და ამისგან დავუწყოთ, ახლა სპორტული მანქანა? კი. ну, რა კარგია. ერეკლე, ცინა მითხარი, ყველა ნატილს ერთფერად შეღებავთ, სხვადასხვა ფერები. სხვადასხვა ფერები იყოს ერთი. ეს შენ რომელი მოგწონს ყველაზე ძანაკედან? შავი. შავი? ხო. რატო შავი? მიყვარს შავი ფერი. რაც სუფერადი რაღაცები კაცო ხოლმე არა და ფერადი ბიჭი ვარ, მაგრამ შავი მიყვარს. და იცი რა მითხარი, ეს რა ქუდია? საქართველოს ეროვნული ნაკრების. ო, არა მაგარია. ძალიან მაგარი ქუდი არის. აა ესე უკუღმა დახურვა გიცდია? ესე? მე რა ეგრეც მოგიხდება. ხო, აი ნახე, ესე უფრო გიხდება. ძალიან კარგია. მე და მარიამა განვიხილეთ უკვე. გამგზავნე ბიბლსიც სათამაშოა, რომელსაც ძალიან გავერთეთ. აა ეხლა კი გადავიდეთ უნდა კიბოს გამგზავნე სათამაშოებზე, რომელიც ეკუთვნის ფეხბურთს. ვაუ, ნახოთ აბა. აი ეს არის კარები. ნუ ფეხბურთს ვაკუთხეთ, ამ კარები საჭირო არის. მაყურებელს იმასაც ვეტყვი, რომ კიბოს სათამაშოები ძალიან გასართობი და ინოვაციური არის. ახალი ხან. და ბავშვებთან ერთად მშობლები ძალიან გაერთობიან. ისე ძალიან დამთხვა, იმიტომ რომ მე საქართველოს ნაკრების მაისტრული მაცვია და ფეხბურთიც სათამაშო გამომეკიდა უნდა კიბო. ოპა! ისე უყურებ ფეხბურთს? კი, ფეხბურთს უყურებ. უყურებ, მეტყობა კიდევაც მაიკაზე. ხო, გულშემატკივრობდი ძალიან ბევრი იწვანეთ ბიჭებმა და მე ძალიან გულშემატკივრობდი და მთავარია რომ კარგად თამაშობ სანდო. ხო, მადლობა დღეს ჩემი სტუმარი იყავი. მადლობა შენ რომ დამპარტეჟა. თანამდებ ხანია გეგმავდა ეს ხერხედა ეხა მოვახერხე. ბიბლოს და კიოს ძალიან დიდი მადლობა ასეთი კარგი საჩუქრებისთვის. შენც მადლობა მარიამ რომ მესტუმრე. და მე გავაგემშვიდობებით შემდეგ შაბათან კვირამდე. ნახვამდის. კარგად.